تاواري راسور ويلي كاكو ويوري تسوتلاو تخيتليش تويس زان ميدارو قولا بدنيري غوز كيتلي سرولا قولا ساو اختستا كيدا اتنا تروم اكسو ماس او بلي كا اختتا ارشاو بارا ماس او بسنزا دويس بروغرامو زيدا ميدارو كارك ماس او بلي كا موزا هم سلبا تكتب تو ديدس ارما تبف كيسو بارا სამები იყო შვილთაშვილი შემეძინა ორი ერთი ერთი გოგოსგან მეორე მეორე გოგოსგან ვარ უბედნიერესი ოთხი შვილთაშვილი თქვენ ხართ აი ნამატი ხდებით ახალ წელს ვაიმე ვაიმე ტიკეთებს თქვენ ახალგაზრდებო გაიხარეთ 2024 წელს თავარი სურვილი რა გაქვთ შვიდობა ჯანმრთელობა საქართველოს გადარჩენა მადლობა რა მოხდა ისეთი თქვენ ცხოვრებაში რის გამო ღირდა ეს წელი? თუნდაც კანდიდატის ტიტული მონიჭება იგი ხო? აი საჩუქარი იყო საახალწოდ რა. 24 წელს რა სიურვებდით? აი მთავარი სურვილი რა გაქვთ? შვიდობა მინდა ქვეყანაში. განვითარება მინდა. მე ჩემი უკვე გავიარე ჩემი წლები და მე მომავალზე ვფიქრობ. იმათ უნდა თქვენ უნდა იცხოვროთ უკეთეს საქართველოში, დემოკრატიულში, სიყვარულში უნდა იცხოვროთ. დალოცულები ხართ. მადლობა. ბედნიერ წელს გისურვებთ. აი ეს იყო კარგი, რომ ჩემი შვილი ცხოვრობს ლონდონში და ჩამოვიდა სტუმრად ჩემთან ციძე და შვილის თან ერთად და ვიყავი ძალიან გახარებული ამითი. უიმედობა არ ვარგა, იმედი არასოდეს არ უნდა დაკარგო. მომავლის იმედი უნდა გქონდე და წარსული დაივიწყო ცუდი. აი ეს არის კარგი. ხო. გამარჯობა. 2023 წელს რა მოხდა თქვენ ცხოვრებაში ისეთი რის გამო ღირდა ეს წელი? საერთოდ ყოველ დღე ღირს ცხოვრება და ყოველ დღე მადლობა ღმერთს. რო იყვიძებ და ფალგაზდებო. რა ვიცი, სიყვარული კონდეს, ჯანმრთელობა კონდეს, სულ ყველაფერი კარგი და სითბო. რა მოხდა ისეთი თქვენ ცხოვრებაში, რის გამო ღირდა ეს წელი? მე სამე შვილი მეყოლა. არა, ბედნიერება, გილოქსა. მადლობა. და აი, მთავარი სურვილი რა გაქვთ 2024 წელს? რა ვიცი, ხალხი გაკეთილშობილდეს და მეტი სიკეთე აკეთოს. ბედნიერ წელს გისურვებთ. ევროპა შეუერთდით. აბანა. მაგრამ მე ვეპო ნახოთ როგორი იქნება ჩვენთვის. ჩვენ კაი ხალხი ვართ. ქართველები ძალიან კარგები ვართ და ყველა სიყვარულით ვიცხოვროთ. ერთმეთი გვიყვარდეს. გინდა ის იყოს ქურთი, გინდა იყოს სომეხი, უფრო ერთმეთი ადამიანები გვიყვარდეს. აი ეს გინდა ჩვენ. მე ვარ პროფესიით ტექნიკი და პაციენტთან ურთიერთობა მიხარია და მენდელი მე ვიცი. მე მგონი პაციენტებსაც ჩემთან მოყავს მოსულ. რამდენი წლით დაანდები? 85. გადასარევ ფორმაში ხარ. ერთ-ერთი ჩემი პაციენტი და მეგობარი იყო ცნობილი რეზო გაბრიაძე. აა, გენიოს. რომელმაც ჩვენს ისეთი რამე თქვა, რომ მიშა ვიცალაძეს მე ვარ.
ისეთ კატეგორიას ექიმებს მიეკუთვნება, ვისაც მედიცინის დამფუძნებელი ჰიპოკრატე სიამოვნებით ჩამოართმევდა ხელს და თავის აზმოში მიიღებდა. აი მთავარი სურვილი 24 წელს რა გაქვთ? ყველაზე მეტად რა გინდათ, რომ იმ წელს მოხდეს? რა ვიცი, ყველა ოჯახში რომ რაღაცა ბედნიერების და იყოს საბავი კარხასიანზე ყოფნის, არ ვიცი. კმარა ერთმანეთის კრიტიკა და ყვენა. მიყოთ მეგობრულად განწყობილი ყველასთან. მადლობა. ბატონო დარეჯან, როგორ დანდებით? მოგინარ და უსწრე. კარგად უკრასვე, ხელები დაკა. მოგიხმარეთ. არა, არა, რა მომის მოგწოს? ულამაზესი, აი ხა შეიძინეთ და განწყობა შეგიქმნით საახალწლო. ინტერა მე და ჩემი მარტო არ თხავ სახში და ბავშვებისთვის რო აკეთებ, ხო სხვა არის და მარტო ჩემთვის ისიც კარგია. გაგვიმართლა რომ თქვენ შეგხვდით, იმიტომ რომ მე ფიქრობ რომ თქვენ ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ქალი ხართ ქართულ კინოში. ეხლა აი ხა როგორც გამოიყურეთ. ეხლა შემთხვევით შეგხვდით, ამიტომ არანაირი პრობლემა არ არის. 2023 წელს რა მოხდა ისეთი თქვენ ცხოვრებაში, რის გამო ძღირდა ეს წელი? იცით რამდენი რამე ხდება? ჯერტი გახდებია. აა, გიო. ეხა 29 დეკემბერს ერთი წლის გახდება. გოგონა გამაგიჟავთ ისეთი. კარგი ბავშვია წავი. სპექტაკლში ვითამაშეთ, მოეწონათ, დავდივართ გასტროლებზე. ადამიანს ხო ცოტა სჭირდება ბედნიერებისთვის, როგორ გონიათ? ცოტა დღეს, ცოტა ხვალ, ცოტა დაგროვდება, მეორე უნდა იყოს, აბა. ხოვითი ინტერვიუ. აი ეს ხო, დევიც